მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა. ჩვენ კარალიოკი გამოვედით რუსთაველის გამზირზე, შემოგთავაზებთ ასეთ ჩელენჯს. თუ აქ მომსვლელი ადამიანი გადაგვიწევს ხელს, ჩვენ მას გადავცემთ სიმბოლურად ერთ ცალ კარალიოკს და ასევე ჩვენი მეგობარი კომპანიის PL Fitness-ის 50%-იან ფასდაკლების ბარათს, სადაც შეუძლია, დიახ, ერთი თვე ივარჯიშოს მთელი თვე, დღე და ღამე, დღე და ღამე. მოკლედ, ახლა ნახეთ რა მოხდება. ხალხი არის დაბნეული, შეშინებული. გადამიწია! ჯერ მე არც საწათვას არ ვაპირებ, მე აქ ვიქნები სისხლის უკანასკნელ წვეთამდე. თუ ეს ძალიან არის. ხო. გლაშა! შენ რო გიწევ, მე რაღა ვარ? მე ვის გავეჭგინე? მომჯიდელია? მომჯიდელი ხარ? აბა კი მოუგებს ახლა. მაგალითად, მე თავს ვინახავ რა, იმიტომ რომ მე ახლა არა ვარ პატარა ფიგურა. არა ბიჭო, წავაგებდი მე. თან ახლა რამხელა კაცს მოუგე მე? მამამისი არის ბიჭო მკლავ. აბა შემდეგ ვინ არის? მარცხენა მოვიდეს ვინმე, მარცხენა. 2 3. რო შევაჯამოთ ახლა ჩვენი ამბავი 50%-ს ვერ გადაუწიეთ ჩვენ ხელით. კი. და 70-მა გადაგვიწვია. ეს იყო გიგანტების ბრძოლა, ძალიან მაგარი იყო.